ცნობილმა წინასწარმეტყველმა ვან გამ ანდერძი დაგიტოვათ? დამიტოვა. ეს პასუხი არის სიმართლე. ოჰო. ძალიან უცნაური და ძალიან დამაინტრიგებელი მოულოდნელი აღიარება. მოდი რა, წავიკითხო ლექს. ამითი გავცემ პასუხს რა. Ну, ესე იგი, ეს ყველაფერი მოყვა იმას, რომ იმას რომ მივხვდი, რომ დედამიწა ცოცხალია და მე რომ აღმოვაჩინე, რომ ვანგაზე ფილმი ვნახე, დოკუმენტური რუსების გადაღებული და ერთ-ერთ გზაზე, შარა გზაზე ხდებოდა ავტოკატასტროფები. და სოფელი მივიდა და ვანგას თხოვა, რომ გუშველიო, რა ახალგაზრდებიო ჯვარს რო იწერენო, თან ის ეკლესიაც იქ იყო და ქორწილების დროს სტრაფად დადიოდნენ და იმტროებიანო. ხო და ისე კატასტროფულად იმტროებოდნენ, ესე იგი, ისე ხშირად, რომ მთელი სოფელი მივიდა ვანგასთან და უთხრა და ვანგამ უთხრა, რომ შაქარი დაყარეთო და აღარ მოხდებაო. იმის მერე ავტოკატასტროფები აღარ მომხდარა, ძმაო, იქა თუ მომხდარა ძალიან ცოტა, ისეც სხვერპლის გარეშე და აი რა შაქარი და ავტო მანქანა და იმის შეჯახება, აი როგორ შველის გამაგებინე, ან რა ხდება საერთოდ, ხო? და დავიჯერე რაღაცნაირად და აი ესეთი ამბები რომ ნელ-ნელა მომწიფდა ჩემში, წავედი და დავშაქრე, რატომღაც 29 თებერვალს მოხდა. და შეგადაწყვიტე რომ ანდერძი დამიწა, უნდა დავშაქრო, ეს არის ვანგას. ანუ პირდაპირი გააგებით ანდერძი ახლა ვანგას არ შეხვედრილო, არც დამსიზმრებია, არც არაფერი. უბრალოდ შენ რაც შენ თავში წარმოიდგენ და შეგიძლია არ გასწავლონ და ისე ისწავლო შენ თვითონ. ჩვენ მზადვარ მოვისმინოთ შენი ლექსი. ეხლავე ამ წუთას ამითი ამ ლექსით და საერთოდ ჩემი განწყობით არ მოუწოდებ იმისკენ, რომ ისუდია, ჩვენ კარგი ვართ, თუ არ გავერთიანდით. არაფერი არ გამოვა. თუ არ დავატკბეთ მთავარი დედამიწა, თუ არ დავატკბეთ, რომელიც მე ჩვენ დაგვატკბოს, ისე არაფერი არ გამოვა. რამე რო სტრაფად გვეშველოს, ჯერ უნდა შევკრათ პირობა. мама პაპათა მოდგმიდან თან დაგვატარებს გმირობა. პირობა იმის პირია, სიტყვა როგორი ითქმება. მან ის იდეა უნდა თქვას, ჯობნის მჯობნი რომ იქნება. გავბედავ, ვიტყვიც მობილო. მერე კი შენი მითხარი. ისე რომ გაერთიანდეს ეს გუთანი და ის ხარი. არ ვიჩხუბოთ, გაერთიანებაზე ელაპარაკი. დედამიწა რო ღმერთია, ამას მრავალი მიხვდება. სულ ყველას მოეწონება. ქართველი ხალხის მიგნება. ღმერთი რომ შაქარს მოითხოვს, იციან ინდოელებმა. ასე მგონია, ისიან კიდე მრავალმა ერებმა. აი ყველა ტრადიციაშია რა, შენი შაქარი და ასე შემდეგ. მიწა შაქარი ვაჭამოთ, ეს ყველას მოეწონება. მერე კი ყველა ერთად თქვათ мама პაპათა ცხონება. დედა ქალღმერთი დავატკბოთ, დავგმოთ ომი და წამება. სოფლიოს ზავი უსურვოთ, ვლოცოთ ღმერთი და სამება. თებერვლის თვეში მოვასწროთ, თორემ იქნება გვიანი. დამტკბარ რიყეზე შეუგროვდეთ ყველა გიჟი თუ ჭკვიანი. სოფლიოს მასმედიები უცუოდ გაოგნდებიან. ნამდვილად გააშუქებენ, მშვიდობას დათანხმდებიან. პლანეტის ზურგზე ღმერთმანი ყველგან ვართ მიმოფანტული. სოფლიოს გავაგებინოთ მიმართულება ქართული. ვაჩვენოთ მისი კულტურა, აუხსნათ თეთრი მანდილი. დავიკანონოთ, საქვეყნოთ ნეიტრალური ადგილი. მეც ვერას გეტყვის მობილო. სტრაფს და გონიერს ამაზე. თუ ამის მჯობნე აზრი გაქვს, თუ ძმა ხარ, შემოგთავაზე.